ლომის ისტორია ძუ იყოს თუნდა ხვადია. ანუ ლეკვი, მოდით პირდაპირ ვთქვათ, ლომი ძუ იქნება თუ ხვადი, ყველა შემთხვევაში ლეკვი ლომის სწორი რუსთაველის აზრით არ არის. კი ბატონო, მაგრამ ლეკვი არის ლომის და ვეფხვის არის ბოკვერი, ხო? და ლეკვი არის ლომის სწორი. ლეკვი არის ლომის სწორი. არა, ლეკვი არის ლომის სწორი, რა თქმა უნდა, მაგრამ არა, ბოკვერი არ არის ლომის სწორი. ბოკვერი არ არის ვეფხვის შვილი. არა, ვეფხვის შვილი არა. ეხლა რა არის აქ ლაპარაკი არის სამეფო შთამომავლობაზე. თუ იყოს თუნდა ხვადი. ანუ ლეკვი შვილი არის მამის სწორი, გინდ გოგო იყოს და გინდ ანუ თუ როცა მეფობაზეა ლაპარაკი რა, გინდ გოგო იყოს და გინდ ვაჟიო და რუსთაველმა რაც დაგვიხატა, ხო, ის გვეუბნება რომ არ არის ასე საქმე და ლეკვი ლომისა სწორი მხოლოდ იმ შემთხვევაში თუ ის არის ძე და არა ასე. კარგი, მე ცოტა სხვანაირად დავსვი ეს შეკითხვა, მაგრამ ხო, ხო, ვეფხვი საერთოდ არ არის სამეფო ცხოველი. კი, გასაგებია, თუმცა მე ცხოვრებაში რატომ ვეფხვს უფრო ვაღიარებ? არა, ნესტანი არის ვეფხვი. ანუ იმ შემთხვევაში პირდაპირ გითხრა რომ ქალი, ანუ ჯერ ხო აი ესე განვიმარტა ყველანაირად რუსთაველმა თავისი პოზიცია და სათაურშიც გამოიტანა თავისი პოზიცია. ნუ პოემაში სხვა მხრივაც განგვიმარტა, ანუ ამგვარადაც განგვიმარტა სხვა მხრივაც, როდესაც ვეფხვი სახე მიაკუთვნა ნესტანს, იმიტომ რომ ვეფხვი არ არის მეფე.